ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე ცნობილი ქართველი მხატვრის ირაკლი ფარჯიანის მიერ გადაწერილი და დასურათებული სახარებების ფაქსიმილე გამოცემებია წარდგენილი. ფაქსიმილე გამოცემები შვეიცარულ-გერმანულ კომპანია Muler and Shindler-მა მხატვრის ოჯახის დაკვეთით შექმნა. ქართულ მხატვრობაში სახარების გადაწერისა და ილუსტრირების ერთადერთი პრეცედენტი საუკუნეების შემდეგ ირაკლი ფარჯიანის დასურათებული და გადაწერილი სახარებებია, რომელიც ფრანკფურტის ბაზრობის შემდეგ მსოფლიოს არაერთ წიგნის ფორუმზე იქნება წარმოდგენილი. მოხარული ვარ, რომ წელს წარმოგიდგენთ ქართული თანამედროვე ხელოვნების ერთ-ერთ მთავარ ნიმუშს, ირაკლი ფარჯიანის წიგნების ასლს, რომელიც მან გასაოცარი ილუსტრაციებით და კალიგრაფიით შექმნა. ეს არის ხელოვნების ერთ-ერთი უდიდესი ნიმუში. ქართულ ენაზე დაწერილი და დასურათებული ბოლო სახარებები, შთამბეჭდავის საოცარი მინიატურებით, რომლებიც ამშვენებს ორ სახარებას, მარკოზისა და იოანეს. ჩვენ მოხარული ვართ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე წარმოგიდგინოთ თანამედროვე ხელოვნების შედევრები, სახარებების პირველი ასლები. საოცარია, რამდენი შთამბეჭდავი მინიატურაა ამ წიგნში. ჩემზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინეს ფერებმა, რომლებსაც ხედავდა გასაოცარია მთელი იკონოგრაფია. შუა საუკუნეების ხელნაწერებიდან წამოსული ტრადიცია გარდაიქმნება თანამედროვე ხელოვნებაში. შემოაქვს მხატვრის მიერ მიგნებული ახალი, სრულიად გასაოცარი სტილი თანამედროვე ხელოვნების ისტორიაში.